ეკონომიკური ტერმინების შექმნა ქართულად, ეკონომიკის ქართულენოვანი სახელმძღვანელოები და ამ დარგის მშობლიურ ენაზე სწავლების დაწყება საქართველოში პირველ რიგში ერთი მეცნიერის, პაატა გუგუშვილის სახელს უკავშირდება. იგი 32 წლის განმავლობაში თავადვე ხელმძღვანელობდა საქართველოში ეკონომიკის პირველ სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტს, რომელიც დღეს სწორედ პაატა გუგუშვილის სახელს ატარებს. თუმცა ეკონომიკა მხოლოდ ნაწილი იყო მეცნიერის ინტერესის. მისი შრომები ეხება პოლიტეკონომიას, ეკონომიკური აზრის ისტორიას, სოციოლოგიას, ამიერკავკასიისა და საქართველოს სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას, დემოგრაფიას და სხვა. განსაკუთრებული ინტერესი ჰქონდა სარედაქციო საქმიანობასთან დაკავშირებით. მისი მოღვაწეობის პერიოდში ქართულ ენაზე არათუ სასწავლო სახელმძღვანელოები, არამედ ეკონომიკის დარგში ლიტერატურაც არ არსებობდა. მისი ინიციატივით პირველად გამოიცა ქართულ ენაზე სახელმძღვანელოები ეკონომიკის დარგში, დაიწყო ქართული ეკონომიკური ტერმინოლოგიის შემუშავება და შეიქმნა ეკონომიკური წყაროები მეცნიერულ პუბლიკაციებში. თავის დროზე საქართველოში არათუ სახელმძღვანელოები, არამედ ლიტერატურული, უბრალოდ ლიტერატურაც არ არსებობდა ეკონომიკის დარგში და მან პირველმა გამოსცა სხვადასხვა სახელმძღვანელო, ეს იყო ეკონომიკური აზრის ისტორიაში თუ სხვა სახელმძღვანელოები. მეცნიერებისა და სარედაქციო საქმიანობისადმი სიყვარული პაატა გუგუშვილმა რედაქციის დაარსებით დააგვირგვინა. მისი დიდი ხნის ოცნება აღმდგარიყო ქართული ეკონომიკური ჟურნალი 1958 წელს თავადვე აიხდინა. აკადემიკოსმა ეკონომიკის ინსტიტუტის ბაზაზე დაარსა ჟურნალი, რომელმაც ათეული წლები მნიშვნელოვანი როლი ითამაშა საქართველოში ეკონომიკური აზრის განვითარებასა და ეკონომიკური ჟურნალისტიკის ჩამოყალიბებაში. მასთან მიმუშავე წლების განმავლობაში რამაც მე ფასდაუდებელი დამსახურება გამიწია ჩემს შემდეგ მეცნიერულ მუშაობაში. ბატონი პაატა ფლობდა ძალიან მაღალ დონეზე არა მარტო სიღრმისეულ მეცნიერულ კვლევას და მისი უნარი ჰქონდა, არამედ მეცნიერული კვლევის შედეგების გაფორმების, მისი რედაქტირების და პლუს ამას მისი ბეჭდვისა და გამოცემის საკითხებს ფლობდა ძალიან მაღალ დონეზე, რამე თუ ის თვითონ ახალგაზრდობაში მუშაობდა როგორც ასოთამწყობად, ასევე კორექტურადაც კი. ეკონომიკის ინსტიტუტის წარმომადგენლები დღეს პაატა გუგუშვილს იხსენებენ არა მხოლოდ როგორც დიდ მეცნიერსა და ორგანიზატორს, არამედ როგორც საუკეთესო მასწავლებელს. ლექციის საკითხვის პროცესში ის მექანიკურად კი არ იყო მიჯაჭვული რაიმე ლექციის ტექსტზე, არამედ ზეპირად კითხულობდა. მას ჰქონდა უბის წიგნაკი, სადაც თარიღები იყო მხოლოდ ანგიდეთ მნიშვნელოვანი მომენტები ჩამოწერილი შიგნით და ის ზეპირად კითხულობდა ურთულეს მოვლენების ირგვლივ, ასე იგი ფაქტების შესახებ ზეპირად მეტყველებდა ყოველთვის. პაატა გუგუშვილის სამეცნიერო და ჟურნალისტურ საქმიანობას ცნობილი ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე კონსტანტინე გამსახურდია როგორც ფასდაუდებელს ისე აღწერდა. ეკონომიკური მეცნიერების დარგში ნამდვილად სისტემური კვლევა-ძიების ტრადიცია დააფუძნა პაატა გუგუშვილმა, რომელმაც თავისი მრავალი სქელტანიანი ტომებით, დიდ მნიშვნელოვანი საკითხების წამოყენებითა და გაშუქებით, სწავლულ ეკონომისტთა ახალი კადრების აღზრდით, მეცნიერული ტერმინოლოგიის შემუშავებითა და სხვა, შექმნა ეკონომისტთა ქართული სკოლა, წერდა კონსტანტინე გამსახურდია.